ბრიალებს რო იტყვიან და რა თქმა უნდა ჭრის. ყველაზე კარგად მაინც ფურცელზე სინჯავთ ხოლმე როგორ ჭრის დანა. ფურცელზე ეს დანა საერთოდ არ ჭრის მარტო პირი აქვს გამოყვანილი და არ ჭრის არაფერს და უკვე გალესილი დანა რა თქმა უნდა ჭრის მშვენივრად. იმიტომაც მოგმართეთ რომ აი ესეთი სიტუაცია მე მაქვს სხვადასხვა ზომის პირები ვიწყებ მსხვილი ეგრეთ წოდებული ასოციანი ალმასის ქვები მაქვს მე ამ წუთში რითაც ვლესავ მე ჩემ დანებს ეს ჩემი დანების მცირე ნაწილია რომელზეც მე რამოდენიმე სიტყვას ვიტყვით მაგრამ ამ წუთში ამ დანას დავიწყებ 100-იანი ქვით და დავამთავრებ 3000-იანი ქვით, რომელსაც უკვე ექნება ძალიან მაგარი ჭრის და ძალიან მაგარი შეხედულების ეფექტი. მოკლედ ვიწყებ ამ 100-იანით ლესვას და მოუმატებ ნელ-ნელა სიმკვრივეს და ავალ 3000-ზე, სადაც უკვე იქნება გაპრიალებულიც და გასული. ანუ ესენი იყიდება. კი ბატონო. ანუ ხელს რუსენ საერთოდ შეგრძნება არა რომ რაღაცა 3000 ზომაა და ძალიან მსუბუქია. ეს მსხვილი ფაქტურაა და შესაბამისად პირველი ჭირდება მსხვილი ფაქტურა რომ ავიღოთ, მივიყვანოთ რაც შეეხება ამას. მე ვხმარობ ეგრეთ წოდებულ მარკერს. ნიშნავ პირს მარკერით და შემდეგ ვიწყებ მის გალესვას. აი მოდი გავაკეთო თან ილაპარაკე თან დავამაგრო და ის